ხედავს მხოლოდ მივესალმებით და ხელ შეუწყობთ ყველა საშუალებით თუ კი რამე გაგვაჩნია. მაგრამ პრეზიდენტის წინა საარჩევნო კამპანია არის როგორც სამართლებრივად, ასევე მორალურად აბსოლუტურად მიუღებელი. სწორედ ამიტომ გეუბნებით, რომ ის სამწუხაროდ გაცდენილია დღევანდელობის ფარგლებს და იყურება იქ, სადაც ჯერ არ დამდგარა ჟამი. თუ მას სურს პოლიტიკური აქტივობა საპრეზიდენტო ვადის გასვლის შემდეგ, მას სრული საშუალება აქვს ამის და მადლობა ღმერთს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ დემოკრატიულ სახელმწიფოში ვცხოვრობთ. დღეს კეთილინებოს ყველამ, მათ შორის საქართველოს პრეზიდენტმა, შეასრულოს მოვალეობები, რომელიც კონსტიტუციით მათზე არის დაკისრებული და არა ის, რომ დღესვე ეცადოს საკუთარი თავი დაანახოს საზოგადოებას, რომ გამოკვეთილი ოპოზიციური ლიდერი შემოიკრიბოს გარშემო ოპოზიციური ძალებიდან, რაღაცა რაიმე ფორმაში